ახლა მოვედით გალფსთორში, უკარგესი წვენები დაამატეს, 6 გემოა, ახლა ავიღებ ექვსივეს, ძალიან საინტერესოა, ვიზუალურად უკვე ძალიან მომწონს და წავალთ და სახლში ვითამაშებთ გემოების გამოცნობანას და ვინც მოიგებს, ის მოიგებს ავტომატურად სხვადასხვა ორი ერთნაირის მერჩის რაღაცებს რა. წამეთ ეხლა და გაჩვენებთ რა საინტერესო ახალი წვენებია გალფსთორში. ნუ ძალიან არ მოგერიდოთ. მოკლედ, მანგო, მარწყვი და ლიჩი. ნახეთ, ეს არის ზაფირის ფირმა და ნახეთ შიგნით ძალიან საინტერესო რაღაცებია და სხვათა შორის გემოების გამოცნობას არ იქნება მარტივი. ეს არის სამი და ეხა ავიღოთ ასევე, ეს არის კატო, ლიჩის, მარწვის და ნესვის, ეს სხვა ფერის ნესვია, მწვანე, აშკარად. მოკლედ ძალიან ფერადი და ძალიან ლამაზი წვენები გვაქვს და ესეც ასე გამოვიტანეთ გალფსთორიდან ჩვენი წვენები და ეხა წავიდეთ სახლში და დავაგემოვნებთ, რა თქმა უნდა, მე, მართა და გელა და შევეჯიბრებთ ერთმანეთს, თითოეული რამდენს გამოიცნობ, სხვათა შორის მართლა საინტერესოა. მოგესალმებით, დავიწყოთ ეხა დაგემოვნება, მართა გემოებს ამირებს. აუ, ეხა ვერც ერთი რო ვერ გამოვიცნო. კაი, პირველი, ის არ გვაქვს საწრუპი? ნანა. კაი, კატოა უეჭველი, მანგო. გამოვიცანი? ლიჩი იყო? ზაფირ, მანგო. ეგა? რატო არ მეუბნები? მერე მოდი ზედა. ლა. მესვის კატო. სტრობერი კატო. ე, არ გამიღადაო. აიღე. ზაფირ, ლიჩი. არა, ახლა მითხრათ მე რომ ვერც ერთი ვერ გამოიცინათ, ვერ წყალ. რაღაცა იგივეა. ზაფირ, სტრობერი. არა, მანგო. რა? მარტო ერთი ქულა? აბა თქვენ იცით ძმაო. კაი, მოვიდა მართას დრო და აბა, ხელი არ მოკიდობოთ. კაი, არ გამოიხილო რა. კაი, ჩემი აზრით საკმარისზე მეტი გასაჭირე. მე მგონი მოეწონა ძალიან. და რომელი იყო ეს? ჩემი აზრით კატოა. და გემო? არ ვიცი, ის რა ქვია? ლიჩი, ლიჩი. გადავიდეთ მეორეზე. აბა გასინჯე. კაი, აბა, ზაფირი თუ კატო? ზაფირი. გემო? მანგო? კაი, წავიდა. მიდი გასინჯე. აბა, გეყო, გეყო. კატო ნესვი? არ ვიცი, შეიძლება მართალიც ხარ. აი გასინჯე. აბა, კაი, всё. ზაფირი, არ ვიცი, მარწყვი? არ ვიცი. მე ბიჭო. ვერ მოწრუპე? ეგ იხდება ფერებში, სხვათა შორის. კაი. ეს არის კატო, მარწყვი. აბა, всё, თქვი. ეს არის აბა ზაფირი, მანგო. მანგო? ხო. ჩემი აზრით რამდენი ქულა დააგროვებ? არ ვიცი, სამს მაინც გამოვიცნობდი ალბათ. სამს? გილოცავ, შენ დააგროვე ერთი ქულა როგორც მანანამ. რა? რა? რავი, ყველა შეგეშალა, აი ამის გარდა. მეგონა რომ მართლა კარგად მოსფრენი, მართლა. კომენტარებში დაწერეთ თუ რამდენად მიხდება ბარბის ბალზე ასახვევი. პირველი. აშკარად მარწყვია. რანაირად ვერ ხვდებით მარწვს, მანგოს და იმებს. იმას სქელად მოდის. ზაფირი იქნება მარწვის ეს. აუ, ყველა უნდა გამოვიცნო რა. არ.